ეს ბუნება და კლიმატი ყველა პროდუქტს რაც გემოვაქვს უფრო უმძაფებს. ჩესტერი ჰქვია ამჯის. Gwak ide tipers close upro saagreo da upro sami gvirnis ezaxia karki jishi aiset. Kakat ari sak morgebuli chven pirobebshi. Meore tsels upro vimushave energze gavartsele khalkhshi. 48 ojakhi aris dasakmebuli dakavebuli am kulturit. Კენკროვანი კულტურების განაშენიანება ხულოში არის ერთ-ერთი პრიორიტეტული ჩვენგან მიჩნეული და მომავლის პროექტი არის. შემოსავლიანია. სამთარის კარგად გადააკინვას უძლებს. წამლობა არ უნდა, რაც მთავარია. ვამუშებთ სამ სეზონად, საადრევოთ შუა ზაფხულში როგორ გვექნება და მიწურულ შემოდგომაზე. ევროკავშირის მხარდაჭერით ხულოში შევიკრიბეთ და ჩამოვაყალიბეთ ხულოს ლაგი, ანუ ხულოს განვითარების ადგილობრივი ჯგუფი და შევქმნით სტრატეგია, რომელიც ეხება 2018-22 წლებს. სტრატეგიაში გვაქვს 6 პრიორიტეტია გამოყოფილი და ამ პრიორიტეტების მიხედვით ვახორციელებთ პროექტებს. ევროკავშირის დახმარებით არის ნერგი მოსული, ჯიშები, ტრენინგები, ცოდვის გაზიარება და ახლა კიდე ის დაწყობილი 7 წლის წინ დაწყობილი პროექტები გაგრძელება არის. ახლა უკვე ავტომობილის დაფინანსება, სხვა ბაღი გავაკეთეთ, ზევით წყალი მოვიყვანეთ, წყალი წვეთონები, ეს ყველაფერი. ზევით კიდე ვაპირებთ ახალი ბაღის გაკეთებას, უფრო სწორად დაწყობილი გაკეთება ბიომეურნეობის ახალი. აი ამ ჯიშის. Шашан გავყიდეთ 7 ტონაზე მეტი კენკრა, წელს 20-ზე მეც. სამი გაყიდული გვაქვს უკვე, მაგრამ ეს 15%-იც არ არის ჩვენი რაც გავყიდეთ. აცი 17-18 ტონა გასაფრთხილი გვაქვს. ერთი სიტყვით ყოველდღურად 6-7%-იანის დაგვაქვს რაოდენობის. ჯემებს ლამზადებდით ჩირებს, მაგრამ ამ ბოლოს უკვე ჩემი მეუღლის იდეა არის ჩირების გაკეთება. ეს არის მაყვლის, ეს არის ჟოლოს. Убралот карки და მოსახერხებელი არის, იმიტომ შენ სანახათ ადვილია და ინახავს თან ძალიან ბუნებრივად. არანაირი დანაკარგი ადგილზე იწარმოება ეს პროდუქცია, ხდება შემდგომ მისი რეალიზაცია, ეტიკეტირება და ასე შემდეგ. და შეიძლება ასევე უცხოეთში გატანა. 3 მეტრო თოლი რო ჩამოწვება ამას, დაიგები და შამ ამაზე, кай რა უნდა გააკეთო.